თუ დაგვირვებიხართ, ანიმაციაში მანქანები არის სცენა, სადაც სულ რამოდენიმე ათეული წამით ჩნდება ოთხი მანქანა, რომელიც ყველას თავს ამახსოვრებენ, ვისაც ანიმაცია აქვს ნანახი. მაგრამ რეალურად რომელი მანქანები არიან ისინი? პირველი არის სახელად ფრთოსანი, 1994 წლის Mitsubishi Eclipse, დიდი სპოილერითა და მომწვანო მოლურჯო ნეონებით განათებული მანქანა, რომელიც ეგრეთ წოდებული რაისინგ სტილის წარმომადგენელია. მეორე გახლავთ ზედმეტსახელად ბუსტი, 1996 წლის Nissan 240 SX-ი, ნამდვილი ქუჩის მრბოლელი ნიტროს ბუსტით 2000-იანი წლების მრბოლელთა წარმომადგენელია. შემდეგი თქვენს წინაშეა DJ, 2004 წლის Scion XB. ის არც მრბოლელია და არც რომელიმე სტილის წარმომადგენელი. ის უბრალოდ გასართობადაა შექმნილი, მუსიკა, ცეკვა და ასე შემდეგ. ხოლო ბოლოს კი ჩვენს წინაშეა სნოთროდი, 1970 წლის Dodge Challenger RT, კლასიკური ამერიკული კუნთების წარმომადგენელი დიდი სუპერდამჭიხნითა და განიერი საბურავებით, რომელიც ყოველი დაცემინების დროს ძრავის გახეთქვამდე აჭერს აქსელერატორს ბოლომდე.